ეს გოძილაა, ყველაზე საშინელი ურჩხული ისტორიაში. მისთვის ადამიანთა ცივილიზაცია მხოლოდ პატარა ჭიანჭველების ბუდეა, სახლები ასანთის კოლოფები. ის დაბრუნდა. გოძილას 259 ეკრანიზაცია კინოთეატრებში. განსხვავებული სიუჟეტი, ჯერ არ ნახული ექშენი. გოძილას პირველი მასტურბაცია, ბაღში პირველი ჩაჯმა, მარიხუანის ლეგალიზაცია. სასიყვარულო სამკუთხედი სამ გოძილას შორის. 16 მაისიდან საქართველოს კინოთეატრებში ელიზაბეტ ოლსენი, ბრაიან კრანსტონი, გოძილა, ყლემზიდის დაბრუნება. 16 მაისიდან რუსთაველში და ამირანში, დედის ტყვნა მამის შიმშილი ტვიდეში..